პროექტი წარმოადგენს Raspberry Pi 4-ზე დაფუძნებულ ავტონომიურ ჭკვიან მანქანას, რომელიც ასრულებს სმარტ ნერსის, იგივე ჭკვიანი ექიმის ფუნქციას. მოწყობილობა შავ ხაზზე დამოუკიდებლად გადაადგილდება და მისი მთავარი დანიშნულებაა ინფიცირებულ პაციენტებთან მედიკამენტების მიტანა. ის პატარა მოდელით გვაჩვენებს, თუ როგორ მუშაობს თანამედროვე ავტონომიური სატრანსპორტო სისტემა, როგორ ინარჩუნებს მარშრუტს, ამუშავებს გარემოდან მიღებულ ინფორმაციას და წინასწარი დასწავლილი ალგორითმის საფუძველზე იღებს გადაწყვეტილებებს. ხაზზე მოძრაობა და მისი ზუსტი მიყოლა ხორციელდება Raspberry Pi კამერა-მოდულის დახმარებით, რომელიც უზრუნველყოფს ტრაექტორიის მუდმივ კონტროლს. Smart ნერსის გამოყენება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სამედიცინო სფეროში, რადგან ის მინიმუმამდე ამცირებს სამედიცინო პერსონალის პირდაპირ კონტაქტს ინფიცირებულ ადამიანებთან. ეს მკვეთრად ამქვეთებს ვირუსის გავრცელების რისკს, იცავს ექიმებთან ჯანმრთელობას და ზოგავს რესურსებს. მანქანა შეიძლება გამოყენებულ იქნას საავადმყოფოებსა და იზოლირებულ სივრცეებში, მცირე ტვირთის ავტომატური გადაადგილებისთვის წინასწარ გასაზღვრულ შავ მარშრუტზე. ასევე, ის საუკეთესო სასწავლო მოდელია საგანმანათლებლო სივრცეში პროგრამირებისა და რობოტიკის გაკვეთილებისათვის. პროექტში მნიშვნელოვან როლს ასრულებს ფიზიკა. მანქანის მოძრაობა ეფუძნება მექანიკის კანონებს, ძალას, სიჩქარესა და დაჩქარებას. ძრავი გარდაქმნის ელექტრულ ენერგიას მექანიკურ ენერგიად, ხოლო საბუროსო და ზეტაბის შორის ხახუნი უზრუნველყოფს სტაბილურ გადაადგილებას და მდგრადობას. ასევე მნიშვნელოვანია მასის სწორად გადანაწილება, რადგან ბალანსი განსაზღვრავს მოძრაობის სიზუსტეს და უსაფრთხოებას. აქედან გამომდინარე, პროექტში შეიძლება განხილული იყოს ფარდობითობის ელემენტიც. მოძრაობის სიჩქარის ცვლილება გავლენას ახდენს სენსორებიდან მიღებული სიგნალებსა და დროის აღქმაზე, რაც მცირე მასშტაბზე ცვლის მოძრაობის აღქმას. პროექტის შექმნისას დიდი ყურადღება დავუთმეთ მის კონსტრუქციულ სიმტკიცესა და ფუნქციონალურობას. რობოტის დამცავი ზედა საფარი და სპეციალური სამედიცინო სათავსოები ჩვენივე ხელით დავაპროექტეთ და 3D პრინტერზე ამოვბეჭდეთ. ეს საშუალებას გვაძლევს რობოტი იყოს მსუბუქი, მაგრამ ამავდროულად მდგრადი გადაადგილებისას. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რობოტის ზედა ნაწილი. აქ დავამატეთ სპეციალურად მორგებული 3D ბეჭდური ჭიქები. სწორედ მათში თავსდება მედიკამენტები ან სითხეები, რომლებსაც სმარტ ნურსი პაციენტთან მიიტანს. დიზაინი ისეა გათვლილი, რომ მოძრაობისას ტვირთი იყოს სტაბილური და დაცული დაქცევისგან. მოწყობილობა ხელს უწყობს მოსწავლეების მიერ პროგრამირების, რობოტიკის, ფიზიკისა და მათემატიკის ინტეგრირებულად შესწავლას. მოსწავლეები პრაქტიკულად სწავლობენ, როგორ იქნება ალგორითმი, როგორ მუშავდება კამერიდან მიღებული გამოსახულება შავი ხაზის გამოცნობისთვის და როგორ მოქმედებს ფიზიკის კანონები რეალურ ტექნიკურ სისტემაში. პროექტი აერთიანებს თეორიულ ცოდნასა და პრაქტიკულ საქმიანობას და ავითარებს ანალიტიკურ აზროვნებას, პრობლემის გადაჭრის უნარსა და ტექნიკურ ინტერესს.